და უშიშროების კომიტეტი 2019 წლის მუშაობის სამოქმედო გეგმის დასამტკიცებლად იკრიბება. დღის წესრიგში მთავრობის სამი საკანონმდებლო ინიციატივის განხილვაცაა. მათ შორის იგეგმება მსჯელობა ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკისა და კოორდინაციის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანაზე. ეს საკითხი დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც ახალი კონსტიტუციით პრეზიდენტთან არსებული უშიშროების საბჭო გაუქმდა. მისი ფუნქციების შემსრულებელი ორგანო კი ამდრომდე ფორმირებული არ არის. თეონა გიორგელაშვილი მუშაობს საკანონმდებლო ორგანოში, რომელიც სწორედ ამ თემის დეტალებით შემოგვიერთება. ახლა პირდაპირ ეთერში თეონა გისმენთ. იახნანო გამწუთებში იწყება თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტი, რომელზეც დეპუტატებმა უნდა იმსჯელონ სწორედ ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს შექმნასთან დაკავშირებით. ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ პროცესი გაჭიანურდა ხელოვნურად და იმ ფაქტმა, რომ ქვეყანაში არ არსებობდა მსგავსი სათათბირო ორგანო, სახელმწიფო დააყენა საკმაოდ სერიოზული პრობლემების წინაშე. თუმცა მართლ გუნდში აცხადებენ, რომ არანაირი ვაკუუმი ამით არ შექმნილა და არც პროცესი გაჭიანურებულა. ისინი აცხადებენ, რომ მთავარი იყო აქ ახალი კონსტიტუციის მოქმედებასთან დაკავშირებული ვადები და სწორედ აქედან გამომდინარე დღეს უკვე დღის წესრიგში დადგა უშუალოდ საბჭოს შექმნასთან დაკავშირებული კანონპროექტების განხილვა. აღნიშნული კანონპროექტების გათვალისწინებით რამდენიმე მუდმივი წევრი ეყოლება ამ საბჭოს, მათ შორის მუნებრივია იქნება პრემიერ-მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი, ასევე თავდაცვის მინისტრი და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და კანონპროექტის მიხედვით პრემიერ-მინისტრის თანხმობის შემთხვევაში საბჭოს შეხვედრებში მონაწილეობის მიღება შეიძლება ასევე ექსპერტებს და ანალიტიკოსებსაც და სწორედ მასთან ერთად მოხდება ქვეყნის წინაშე არსებული უსაფრთხოებასთან დაკავშირებული პრობლემების განხილვა. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს შექმნა და გასულმა პერიოდმა ასევე დაგვარწმუნა, რომ სამწუხაროდ ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკის დაგეგმვის და კოორდინაციის საკითხი ქართულმა ოცნებამ აქცია ვიწრო პარტიული კინკლაობის საგნად და არანაირი ეროვნული ინტერესების დაცვა და ჩართულობა ამ საკითხში არ ჩანდა, როდესაც ისინი ჯერ ქმნიდნენ პრეზიდენტის პარალელურად ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს, შემდგომ აუქმებდნენ და ამტკიცებდნენ, რომ საქართველოს თავრობა თავად შეძლებდა უსაფრთხოების მიმართულებით ყველა სახელმწიფო სტრუქტურის კოორდინირებულად მუშაობის ორგანიზებას. ახლა მათ უწევთ აღიარება, რომ ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს ვაკუუმი. ეს პირდაპირ წერია თავრობის მიერ წარმოდგენილ კანონის განმარტებით ბარათში. რაც შეეხება წარმოდგენილ სტრუქტურას ეროვნული უსაფრთხოების საბჭოში, აქაც რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ მისი შექმნა ცალსახად პოზიტიური ნაბიჯია, სერიოზული კითხვის ნიშნები ჩანს. მე ვერ ვიტყვი, რომ აქ რაღაც ვაკუუმი შეიქმნა, სიცარიელი არ შექმნილა, იმიტომ რომ ახალი რეგლამენტი, რომელიც მიღებული იქნა, ყველაფერი იქიდან გამომდინარეა. გარდა ამისა, ეს ყველაფერი უკავშირდებოდა კონსტიტუციას. ჩვენ დაახლოებით მარტო თავდაცვის და უშიშროების კომიტეტმა დაახლოებით 100-მდე ნორმატიულ აქტში და კანონქვემდებარე და კანონში შევიტანეთ ცვლილება. აქედან გამომდინარე, პრინციპში გეგმის მიხედვით მიდის. დღეს ვიმსჯელებთ როგორც ერთ, ისე მეორე საკითხზე სამოქმედო გეგმაზე, რომელიც შეეხება კომიტეტის როგორც კანონშემოქმედებით, ასევე საზედამხედველო როლის გაძლიერებას. მთავარი, რაც ახალ სათათბირო ერთეულს განასხვავებს არსებულის და გაუქმებულისგან, გახლავთ ის, რომ ის პრეზიდენტის ნაცვლად დაექვემდებარება პრემიერ-მინისტრს და საბჭო ფუნქციონირებას დაიწყებს მას შემდეგ, რაც საკანონმდებლო ორგანო კანონპროექტებს განიხილავს და შესაბამისად დაამტკიცებს კიდეც. მადლობა თეონა.